სამი ახალგაზრდა, რომელიც 29 მაისს თბილისში აქციის დაწყებამდე დააპატიმრეს, გათავისუფლებულია, როგორც დავატყვებიან 30 დღე გაუსაძლის პირობებში იმყოფებოდნენ. დაზარალებულებმა ირაკლი ბერაიამ და ირაკლი ყაჭიურმა არასამთავრობო ორგანიზაცია ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის ოფისში პრესკონფერენცია გამართეს. როგორც გათავისუფლებულები ყვებიან წყლისა და საკვების სანაცვლოდ, წინასწარი დაკავების იზოლატორის თანამშრომლები ოპოზიციურ ლიდერებისთვის შეურაცხყოფის მიყენებას თხოვდნენ. დღევანდელი ციხეები სავსეა უამრავი უდანაშაულო ადამიანებით, ან ისეთი მცირედი დანაშაულებისთვის, რითაც ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში ეს ადამიანები ციხეში არ აღმოჩნდებოდნენ. მაგრამ არსებობს მეორე რეალობა, რომ როგორ დანაშაულსაც არ უნდა ჩადიოდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები, მათთვის აღარ არსებობს კანონი, არ არსებობს ნულოვანი ტოლერანტობა და ისინი რჩებიან დაუსჯელნი. სამი დღის მანძილზე ყვარლის დროებით მოსავსების იზოლატორში გრძელდებოდა ჩემზე ფიზიკური, ასე ვთქვათ, ზეწოლა. მოქმედა ფოტოსურათები უფრო საღამოს პერიოდზე, იმიტომ რომ მაინც დილით მე არ შემოსულიყო. იყო ფოტოზე ასახული ბიზინა ივანიშვილის სურათი, იყო ლევან გაჩიჩილაძის, იყო სხვა პოლიტიკური პარტიის ლიდერების, კახა უკავასი. და მაიწურებდნენ კამერების ფონზე, რომ მეგინებინა ამ პიროვნებებისთვის. ქალაქ თბილისის დროებით მოსავსების იზოლატორის ნომერ მეორე დაწესებულებაში 30 დღის პატიმრობის დროს იზოლატორის უფროსი ვალერი კაკაურიძე და მისი მოადგილე ოთარ ბჭელიშვილი მაიწურებდნენ საკვების მოთხოვნისას მეგინებინა ბიძინა ივანიშვილი და სხვა პოლიტიკური ლიდერებისთვის, რომ მიიღო საკვები და წყალი.